გამარჯობა მეგობრებო, იცოდით რომ გამოვიდა ახალი Schoolboy Runaway. ცოტათი განსხვავებულია და იმედია ძალიან საინტერესო რამეები გველის. თუ არ გაქვთ გამოწერილი არხი, აუცილებლად დაასუბსქრაიბეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო და ჩვენ ვიწყებთ. მაინც აქ კიდევ ახალი წელია. ეგ მგონი უკვე ზედმეტია. ეს ვინ არის მამაჩვენი? სახელწლო რაღაცას უყურებს? მართლა რატო არის ახალი წელი ვერ გავიგებ. აქ აქტები გვაქვს, სახლი, სკოლა. სკოლაში შეგვიძლია ვითამაშოთ? სოფელი, shelter, Christmas-ი. აა, რამდენი აქტი არის? დღეს ვითამაშებთ პირველს, ღმერთ ჩემო და რა გველის მე სრულიად არ ვიცი. ეს სახალხო მუსიკა მაგრად უხდება. ოკეი. Мам, можно я схожу погулять? დედა შეიძლება გარეთ წავიდეო? Сначала покажи мне дневник. ჯერ მანახე დღიური. Oh my god. ორი ანებით არის გატენილი. აქ რა წერია? იგინებოდა გერმანულად ინგლისურის გაკვეთილზე. აიღო შარვალი კლასელისგან და გაიქცა. 1996 წელია, ღმერთო ჩემო, კაი. Никакой улицы. Ты არანაირი наказан. ვაიმე, ეს ხმა არ უხდება დედაჩვენს. Родители закрыли дверь на ключ. Хорошо, что у меня есть запасной. აა, მშობლებმა დაკეტეს კარი გასაღებითო და Родители закрыли дверь на ключ. Хорошо, что у меня есть запасной. კიდევ კაი რომ მაქვსო მეორე გასაღები. ვაიმე, რა სხვანაირად გამოიყურება ეს ყველაფერი შეხედეთ ამას. ვაიმე, შეგვიძლია გავაღოთ ყველაფერი. ანუ გასაღები უნდა ვიპოვოთ, ხო? აქ უნდა იყოს გასაღებიც ვიპოვეთ. ანუ გავა. Ой, мама должна думать, что я всегда в комнате. Она не должна меня больше нигде видеть. დედამ ყოველთვის უნდა Пора проведать сыночка. <gasps> ვაიმე! სად უნდა წავიდე? აქეთ მოდის დედა, აქეთ მოდის. არ ვიცი, უბრალოდ ოთახში. მე ვსწავლობ დედა, მე ვსწავლობ. <laughs> მე ვსწავლობ. ვაიმე, Сынок занимается. მოდელი Не ხარ? буду ему мешать. Если мама зайдет, надо, чтобы она подумала, что я занимаюсь. დედა ჩვენს საერთოდ найти არ учебник გავს, по математике ძალიან и положить ახალგაზრდად его на стол. გამოიყურება. შემდეგში დედა რომ მოვა, უნდა ვსწავლობდეთ, მათემატიკის წიგნი გვჭირდებაო, მაგრამ აქ არც ერთი წიგნი, ღმერთო ჩემო, არც ერთი წიგნი არ იღება, ვაიმე! ზუსტად ისეთივე ბინა არის, უბრალოდ, აგე ეს არის ხო, მათემატიკა. ეს რა, ვაიმე, შეგვიძლია რაღაც ავიღოთ, ხო? დაკეტილია ხო ყველაფერი? კაი, მივხვდი. უნდა დავდო აქ. აჰა. Отлично. Теперь можно заняться побегом. გასაღები უნდა ვიპოვო, რომ შევიდე აი ამ ოთახში. აქ საპირფარში, ვაიმე, როგორ გავს? აქ არაფერი არ არის, ხო? ფუ, ეს სიყუთლე არა. ძალიან სხვანაირადაა ყველაფერი. ვაიმე, იქით მეც აქ რო ჩავჯდე. <gasps> ბიჭო, ეგ საიდან ბიჭო, ეს არის მამაჩვენი. ეს რა არის პროსტა? განმეორება. Родители закрыли дверь на ключ. Хорошо, что у меня есть запасной. თავიდან? ღმერთო ჩემ, ყველაფერი თავიდან უნდა Ой, გავაკეთო. мама должна думать, что я всегда в комнате. Она не Кай, должна кай. меня больше нигде видеть. კაი, Пора ვიჯდები. проведать сыночка. ახლავა შემოვა, მაიცადეთ, იქ გასაღები როგორ უნდა ავიღო მამის ოთახში? ჩაკუზვა აქ ვაფშე არის? მე ვსწავლობ დედა, გამარჯობა. Сынок занимается. Не буду ему мешать. შვილი Если мама სწავლობსო. зайдет, надо, კაი, გავიგე, რომ მათემატიკის წიგნი უნდა ავიღო და აქ დავდო. Отлично. Ага. Теперь можно заняться побегом. ეხლა შეგვიძლია Наверняка я გავიქცეთო. найду что-то полезное в кладовке. Только вот чтобы туда попасть, нужно найти ключ. აჰა, კაი. სად უნდა ვიპოვო გასაღები? მე რა ვიცი, იქნებ სად დევს. მამის ოთახში ჩვენ გამოდის ვერ შევალთ. იქნებ ამის გახსნა შემიძლია. არა, ხო? აქაც ყურმილთან არაფერი არ არის. აი, ჩაკუზვა არ არის თუ? არის! ჩაკუზვა არის, მაშინ შეგვიძლია მამის ოთახში შევიდეთ, ხო? ჩაკუზულები, ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. აი ესე. მამა? <laughs> მამა, გამარჯობა, მამა. დავკეტავ ჯერ კარს. ვაიმე, ვითომ არაფერი არ ესმის. კაი, კაი. ვაიმე, ცოტა ჩუმად, კარო, ცოტა ჩუმად. <gasps> ფისუნია გვყავს. ფისუნია გვყავს. ვაიმე რა მაგარია. აა, აქ იქნება სადღაც ხო? აი მე იმედია, არაფერს არ გაიგებს მამაჩვენი. აქ არაფერი არ არის. აქაც არაფერი არ არის, აქაც არაფერი არ არის. კაი, მაინც ვაიმე ფისო გვყავს. შეგვიძლია მოვეფეროთ. ფისო, მინდა მოგეფერო, ვაიმე რა საყვარელია. შეიძლება ამ კარადაშია, ხო? გაღე. აა, ჭედავს ცოტა. არსად არ არის. ხალხო, ხო არ მეკეიფებით? სად არის გასაღები? სეიფი. Oh my god, სეიფი. კაი, სეიფს ვერ ვაღებთ, არ ვიცი რა გვჭირდება, რა ჯანდაბა გვჭირდება, არ ვიცი. აჰა. დღე არის და აი არაფერი არ ჩანს, რა ხდება გარეთ ვაფშე. იქნებ აი აქ არის. სად არის კაცო გასაღები? ვერ ვხვდები მე. ბალიშის უკან? აუ, ეხლა არ თქვათ, რომ აი აქ არის სადღაც ფლენთებში. სკამის აღება არ შემიძლია, არც შემიძლია დავხტე, გადავხტე, არაფერი. აბა სად არის? მე რავი ეხლა. <laughs> რა საყვარელი მუსიკა არის? კაი, არ ვიცი ხალხო. ვაიმე ეს საიდან კაცო? ვაიმე ისე ყვიროდა რომ რა ვიცი. მშობლებმა ჩაგვკეტეს მარანში და ახლა ვცხოვრობთ მანდ და არასდროს არ გავდივართ მეგობრებთან სასეირნოდ. <laughs> საწყალი ბავშვი. Хорошо, что у меня есть запасной. God, თავიდან? მე ვერ ვხვდები, საიდან Ой, мама должна думать, что я всегда в комнате. Она не должна საიდან меня უნდა больше ავიღო нигде ის видеть. გასაღები? ანუ მეორდება, მივხვდი, გავიგე უკვე. მე აქ ვარ დედა, ხო, აქ ვარ. მოდი დედა. მე აქ Сынок ვსწავლობ. занимается, не буду ему мешать. ძალიან ზედმეტად Если мама ლამაზი зайдет, დედა надо, გვყავს. чтобы она под... ვიღაც დადის თუ მეჩვენება. რაღაც ხმა გავიგე. კაი, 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 ამას დავდებ ვაიმე. Отлично. Теперь можно заняться побегом. კაი, მაგრამ სად ვიპოვო? გასაღები სად ვიპოვო? აქ. მამა რო ვაიმე არა, არა, მეშინია ძალიან მეშინია. აქ უნდა იყოს სადღაც კაცო, მაგრამ სად არის? პაცკასკა მჭირდება, რადგან არ ვიცი. მეგობრებო, სად არის გასაღები? აქ არ არის, აქაც არ არის. სად არის გასაღები? კი, მაგრამ სადღაც სხვაგან ვეძებ მგონი. ფისო, შენ ხო არ გაქვს გასაღები, ხომ არ იცი სად არის გასაღები? ფისუნია. კაი, პაცკასკა მჭირდება. და რა? არ მუშაობს პაცკასკა? რატო არ მუშაობს? ვერ გავიგებ ვერაფერი, მეგობრებო. და რანაირად მიჭერს? რას ქვია? ვერ გავიგე ერთი წამით. Запасной. არ მინდა, არ მინდა, თავიდან არ მინდა, ხალხო. Ой. რა ლამაზი ხალიჩა არის. Сынок занимается. კაი, ჩუმად. მივხვდი რომ გასაღები უნდა ვიპოვოთ, მაგრამ ვა, რა სამზარეულო გაქვთ აქ? იქნებ აქ არის გასაღები. დედა რაღაცას ამზადებს. იქნებ აქ არის რამე. Интересно, зачем мне может понадобиться лимон? საინტერესოა, რისთვის შეიძლება დამჭირდეს ლიმონი? აზზე არ ვარ, დედა გესმის? გესმის? <laughs> არაფერი არ ესმის. კაი. <laughs> არაფერი არ ესმის. Быстро иди сюда. ვაიმე! არა, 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 არა! ვაიმე, ზედმეტად ლამაზი დედა გვყავს ორიგინალურ თამაშში ასეთი ლამაზი დედა არ გვყავდა და ასეთი ახალგაზრდა. უფრო დას გავს და არა დედას. იქნებ აქ არის რამე. მაინც კომპიც არ მაქვს. ვაიმე, უფრო რთული თამაში ყოფილა ვიდრე მეგონა. კი, კი, კი. დედამ სხვაგან არსად არ უნდა დამინახოს. ნუ მიდი ცოტა მალე დედა. ცოტა მალე. გასაღები საჯანდაბაში ვიპოვო. აი ძალიან ცუდად მუშაობს, რადგან პაცკასკებიც კი არ მუშაობს ამ თამაშში რა, მინდა გითხრათ. როგორ, რა შემიძლია გავაკეთო? აი ტუალეტში რო ჩავრეც ხო შეიძლება? ვერაფერს ვერ ვაჭერ, ანუ არაფერი არ იხსნება, მოკლედ რა ხდება და რა უნდა ვაიმე რა დებილი ვარ, აქ არის გასაღები. ეს თავიდან რატო ვერ შევამჩნიე? თუ არ იყო თავიდან. ო, ანუ შემიძლია გავაღლო. Мне показалось, или я что-то слышал? ვაიმე, არა გააღე კარი. ვაიმე მამა მიდის. მომეჩვენაო თუ რაღაც ხმა გავიგე. არა მამა მოგეჩვენა რას ამბობ. ეს მათემატიკის ვაიმე ვინ გააღე? Кажется, показалось. მგონი მომეჩვენაო. Пора обыскать кладовку. ვინ ახებ ჩემ კარს კაცო? ვერ არიან, სულთლად. დედა წავიდა მარანში. ძალიან უცნაურია, ვაფშე არ ვიცი. ვაფშე ვერაფერს ვერ მოველოდები ამ თამაშისგან. არ ვიცი რა როგორ გამოვა საერთოდ. დედა შევიდა? თუ სად არის? თუ აქ არის კიდე? არა. ვაიმე, ანუ აქ შემიძლია რაღაც ვიპოვო, მაგრამ რაღაც ნაგავია. Пора проведать сыночка. ვაიმე, არა! დედა არა! დედა არა! დედა არა! მე ვსწავლობ, მე ვსწავლობ. რაღაც მეშოკი ავიღე, რომელსაც აწერია, რა აწერია, კაცო? Сынок занимается. Не буду ему мешать. კი. И как же мне можно? კაროჩე, ავიღე რაღაც მეშოკი მიწით. და რაში შემიძლია დამეხმაროს ეს მიწის მეშოკი? არ ვიცი. აქ მეტი არაფერი არ არის, ხო? ესენი ხო არ იღება? არაფერი, ანუ ხო, მარტო მიწის მეშოკი მაქვს. რა ჩემფეხებად მჭირდება მიწის მეშოკი და სად შემიძლია დავდო? აქ. ზარიც კი არ არის. <laughs> Oh my god, რაში შემიძლია დამჭირდეს მართლა აი. მე ვაიმე, ვინ დადის? მე ვსწავლობ. ვინ დადის და სად წავიღო ეს მეშოკი, კაცო? კატას დავუყრი. კაი აზრია, მაგრამ ამჯერად არ დავკეტავ აი ამ კარს. ეხლა ხო არაფერი გაიგო? ვაიმე, სად ვარ კაცო? ტექსტურებში ვარ. აი აქ დავუყრი. არა? სად შემიძლია და ვაიმე! გული გამისკდა. ჯანდაბა შენ. სად შემიძლია დავყარო? აჰა, ფისო. რა ჩემფეხებად მჭირდება ეს მეშოკი? გამაგებინეთ ერთი. А ну иди сюда. და როგორ ესმის? ანუ მანდ არ შეიძლება რომ შევიდე, ანუ გავიგე. უკან რომ მივდივარ, ანუ შან Родители закрыли дверь на ключ. Ау, Хорошо, что у меня есть запасной. თავიდან. თავიდან! აუ, აღარ Ой, мама должна думать, что я всегда в комнате. Она не должна меня больше нигде. კაი, გავიგე ხო დაველოდოთ Пора проведать დედას. сыночка. ნუ ეს თამაში მაგიჟებს მართლა. ძალიან, აი ძალიან ნელა ხდება ყველაფერი. მიდი დედა, მალე, შემამოწმე და წადი. აჰა, გამოდის რომ გასაღები აქ იდგა, ანუ აქ იყო ყოველთვის. Мне показалось, или я что-то слышал? არა მამა, არაფერი არ მოგეჩმენა. არაფერი არ ხდება. დაველოდ. ნახე, აი ჩემ კარს აღებს. მადლობა Кажется, მამა. показалось. მადლობა მამა, რო აღებ Пора ჩემ обыскать კარს. кладовку. დედა მიდის მარანში. აი, რისთვის აღებენ ჩემ კარს, მაინტერესებს ერთი რა. აი, ცა მესმის თუ არა სიარულის ხმა, დედა დადის თუ არა, ანუ ვერ ხვდები. მგონი არა, ხო? კაი. Пора проведать сыночка. <gasps> ვაიმე დედა! რა სწრაფად მოდის, კაცო? ყოველ ნივთს რო ვიღებ, რაღაც ხდება და Сынок მამოწმებენ. занимается. Не буду ему мешать. კი, მე ვსწავლობ. მე აი დედას მართლა არ უხდება ეს აი ეს ხმა. არ ვიცი, სადღაც უნდა დავყარო. შეიძლება დედის ოთახში, ხო? აი აქ შევალთ. ფრთხილად. აჰა. აქ არაფერი არ იღება, არაფერი არ არის. აი, რად მინდა ეს მეშოკი, აი არ ვიცი მე. არ ვიცი, ლიმონი რად მინდა, მაგრამ წავედი აქედან. Ты думал, я тебя не замечу? დამინახა. არა, მე ვსწავლობ დედა, მე ვსწავლობ კაცო. ეს ესე რო იღებს strange, მაგრამ ისევ წავაგეთ. ესე რო წავიდე. Куда ты ушел? და რანაირად? არა, ვზივარ და ვსწავლობ. როგორ მიჭერენ კაცო ტვინის შეჭამეს. ყოველ ჯერზე რო გავდივარ, დაჟე ჩუმად, მაინც ესმით. ვაიმე ეს თამაში მაგიჟებს. კი, ჩემი ბავშვი Если мама зайдет, არ надо, чтобы она подумала, что კაი, მივხვდი, აქ უნდა ვიჯდე სანამ ეს ყველაფერი დამთავრდება. <laughs> უფრო რთული თამაში არის, ვიდრე პირველი, მინდა გითხრათ. Кажется, показалось. გონი მომეჩვენა. დედა ისევ წავიდა მარაგში, მარაგის შესამოწმებლად, ესე თქვა. აჰა, მაქვს მიწა. Пора проведать сыночка. ვაიმე ჯანდაბა ისევ. მე ვსწავლობ. ვზივარ და ვსწავლობ დედა, ხო. მაგრამ შეიძლება შემიძლია ტუალეტში ჩავაგდო. არ ვიცი, მაგრამ უნდა ვცადოთ ყველაფერი. Неужели опять туалет сломался? Сколько можно? ტუალეტი გაფუჭდაო, მამამ Папа ушел из თქვა. комнаты. Я знаю, что у родителей где-то спрятан сейф. Нужно его найти. სეიფი უნდა ვიპოვო. სეიფი უკვე ვიცი სადაცაა. აა! სეიფი ვიცი სადაც არის. აქ არის Что სეიფი. это был за звук? ღმერთო ჩემო, დარხეული მაქვს. დარხეული მაქვს, დარხეული მაქვს. ანუ საიფი გავაღე გამოდის და ეხლა შემიძლია გავხსნა. ძალიან მაგარი არის. ფუღ, მაგრამ იცით რისი მეშინია? Кажется, показалось. მგონი მომეჩვენა. Блин, нужно где-то найти пароль от сейфа. აა, სადღაც უნდა ვიპოვო პაროლი სეიფისგან. მამა სად არის? სად არის მამა? ანუ ვერ მივხვდი, მაინც ცადეთ. ტუალეტში არის თუ? აა! ბიჭო, არ ყოფილა, არა, არა, მამა, გადი რა, გეხვეწები. იქნებ შემიძლია აქ დავიმალო სადმე. არ მიფიქრია მაგაზე. მაგრამ იქნებ კარადაში შემიძლია აი, აუ, არა, კარადაში არა, არ შედის კარადაში, არ შედის კარადაში დავიღუპეთ. როგორ შევიდე, აბა? შეიძლება იქაც აი ესე ვერ დავიმალები ტექსტურებში ერთი მაინტერესებს. თუ აქ შემიძლია შევიდე. აი არ შედის, არცად არ შედის, აბა რაც შეფეხებად მჭირდება. აქ ხო არ დავიმალო? არა, აქაც არ შედის. აბა სად? Родить на ключ. Хорошо, что... კაი. Ой, мама должна думать, что я всегда в комнате. Она не должна меня больше нигде видеть. ვაიმე, ანუ Пора проведать сыночка. აი, ძალიან სწრაფი ვარ რა, ხედავთ, ორი ნივთი უკვე ავიღე, მაგრამ ვერ ვიყენებ, რადგან უნდა დაველოდო, როდის შემომოწმებს დედა. წადი, გეხვეწები დედა, წადი. კაი, გავიგე, კაი. Только вот, чтобы Мне туда показалось, попасть, или я нужно что-то найти слышал? ключ. ყველა ლაპარაკობს იმინა, ძალიან სასაცილოდ გამოიყურება მამაჩვენი. Пора обыскать кладовку. კარებს რო აღებს, ესე ხვდებით, სად არის ვაფშე რა. კაი, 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 გავიგე. Пора проведать сыночка. ვაიმე ისევ, სულ მავიწყდება რომ ყოველ ჯერზე მამოწმებენ. კაი, მიდი დედა, მალე, მალე, ამდენი დრო არ გვაქვს რა. კი, მე ვსწავლობ. И как же мне может помочь этот პერსონაჟს мешок с გავს землей? ძალიან. ვიცი, რაშიც უნდა ოიმე. Неужели опять туалет сломался? Сколько можно? ისევ გაფუჭდაო ტუალეტიო, რამდენი შეიძლებაო. Я знаю, სეიფი ვიცი სად ჩემ ფეხებში არის, მაგრამ ეს რა არის ერთ წამით პაროლი? თუ არა? Ха, какая-то бумажка с цифрами. Не знаю, для чего она. აა, დებილობა რაღაცა, ჯერ ეს უნდა გავაღოთ, რომ ვითომ ვიპოვე. Что это был за звук? არა მამა, არა მამა, არა მამა! სეიფის ციფრები ვიცი, ვიპოვე, მამა ჩვენის ოთახში არის, მაგრამ რის გაკეთება შეგვიძლია? 10 13. სეიფის პაროლი უკვე ვიპოვე, ეს შენ ხარ ლოხი, რომ ორ საქმეს ერთად ვერ აკეთებ. აა, მამა ტუალეტში წავიდა, ხო? მაშინ წავალ და ავიღებ ამ ციფრებს. Ого, кажется, на этой бумажке код от сейфа. ხო. Только его невозможно разобрать. На кухне точно найдется то, чем можно процедить бумагу. Мама постоянно находится на кухне. Как бы ее отвлечь? Fuck. ფურცელი კი გვაქვს, მაგრამ ვერ ვკითხულობ, რა წერია. სამზარეულოში უნდა ვიპოვოთ რამე, რაც დაგვჭირდება. ლიმონი ხო არა? მამა საპირფარე შოშია. Быстро иди сюда. ვაიმე, არა, არა, გეხვეწები, გეხვეწები დედა, გეხვეწები! ტექსტურებში ვარ, აუ, არა, არა, არ მითხრათ, რომ თავიდან უნდა დავიწყო ეს ნაგავი. მშვენიერია, წავიდა. სწრაფად ვიმოქმედოთ. Что это был за звук? ო, მამა არა. კოდი კი ვიპოვე, აგი აქაა. на этой бумажке. დედა ყოველთვის იმყოფება სამზარეულოში, როგორც შემიძლია მისი ყურადღების გადატანა. და მამა გამოვა ტუალეტიდან თუ არა? ანუ არ ვიცი. იქნებ აქ შემიძლია რაღაცას დავაჭირო და აი, არ ვიცი, რაღაცნაირად ყურადღება უნდა გადავიტანოთ. იქნებ შემიძლია რაღაცას დავაჭირო, მაგრამ აი, მეშინია რომ აი დაგვიჭერენ რა, აი ეს ღა მაკლია. კაი, შეიძლება ან მამა არ ვიცი, მანდ არის და შეიძლება კატა, ანუ რის გაკეთება შეგვიძლია მაშინ? კაი, აქ არაფერი არ არის. Опять этот кот уронил мой любимый цветок. ვაიმე, რაღაცა! Супер, теперь можно обыскать кухню. რა გენიალური რაღაცა არის. მივხვდი რა, როგორ კეთდება. დედა ეხლა წავა იმ ოთახში და უნდა ვნახოთ სამზარეულო. ო, მშვენიერია. მშვენიერია, ლიმონი. Дело сделано. Пойду продолжу готовить. არა, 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 არა. Я знаю код. Теперь я могу открыть сейф. ვიცი კოდი, ეხლა შემიძლია გავაღოთ სეიფი. ოკეი, მაგრამ მამა სად არის? ანუ ლიმონი დავაწვეთეთ, გამოდის ამ ვრცელზე და გავიგეთ კოდი. მამა? ფუ, მამა აქ არ არის, ღმერთო ჩემო, კიდე კაი. Наконец-то я починил этот дурацкий унитаз. აა, ტუალეტი! У меня есть ключ. გავაკეთე უკვე. Наконец-то я могу сбежать. გასაღები მაქვს, ძლივ შემიძლია გავიპარო. მაინც, ნუ თუ შევძელი ეგ. შანსი არა. შევძელი? ხო არ მეღადავებით? და მეგობრებთან ერთად წავედი სასაინად. რა მარტივი ყოფილა. აჰა, თუ ჩვენ გავიარეთ პირველი აქტი სახლი. გვაქვს კიდე 1, 2, 3, კიდე ოთხი აქტი დაგვრჩა. თუ გინდათ რომ შემდეგი აქტი ვითამაშო, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი, ხოლო ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ახალ.